Оппозиция планкзе хопна автоматурат нишнам стуара арсебули системи цулебазе ориентирабул холазе актиур политикур жгупебтан танамшромлобас. Да ту ам танамшромлобас гани хилавт, ромлебериан эс политикур жгупеби ан ра формати цармогидгенят, тундат цинасаарченут. Ан арченобис шемдег парламентчи ром им мизанс миагцьот, расац хелисулебис цулеба куят. Ძალიან გრძელი კითხვა, მაგრამ ვეცდები თანმიმდევრულად. მაგრამ ერთი ხაზი. ხო, ერთი ხაზი, რა თქმა უნდა, ვეცდები თანმიმდევრულად დავალაგო. Ის რომ საქართველოში როგორ და რა უნდა განვითარდეს და რო ერთპიროვნული მართველობა უშლის ხელს, მე პოლიტიკას და ეკონომიკას დავადარებდი და რაშია მისი დადარება. Როგორც ეკონომიკას თავისუფალი ბაზარი უყვარს და თავისუფალ ბაზარში უფრო ვითარდება, ესეა პოლიტიკაც. პოლიტიკაშიც თავისუფალი ბაზარი გვიდა, იმიტომ არის ჩვენი ქვეყანა სტაგნაციაში და იმიტომ არ ვითარდება და არც შემდეგ 4 წელში განვითარდება. არ შეიძლება ერთპიროვნულმა ლიდერმა და ერთპიროვნულმა მართველობამ შეცვალოს რამე, რომ მან ხელისუფლება არ დაკარგოს. ხელისუფლების დაკარგვა მათთვის არის კატასტროფა და ტრაგედია. ამიტომ ამას არ განვიხილავ, რომ რაიმე ფორმით მათ რაიმე ფორმით არჩევნების გზით ან ის ან არ აქვს მნიშვნელობა გადაბარება ივანიშვილის ჩუნებაში, რომ რაიმე ფორმით თქვენ მიიღოთ მონაწილეობა, ამას გამორიცხავთ და ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ ოპოზიციურ ტელევიზიები ფიქრობენ, რომ მე ივანიშვილის თანამგზავრი სატელიტი ვარ, იქ არ მიწვევენ და თვითონ ივანიშვილმა იცის, რომ ისი არასოდეს არ ვიღავი მხარდამჭერი და იქ თუმედეს არ მიწვევენ. არ გაჩნდა ობიექტური მედია, სადაც მადლობა თქვენ მოწვევისათვის. აი, ეხლა ვისარგებლებ მომენტი და მადლობას გადაგიწყდით. ყარიმ დრო ამის ახსნა საჭიროა და დამაჯერებლობა ჭირდება და აიჯერებს. ერთ მნიშვნელოვნად ვაცხადებ, რომ მე არასოდეს არავითარი ფორმით ესეთ მართველობას არასოდეს მხარს არ დაუჭერ. არ დაუჭერ არც ერთ გაერთიანებას, რომელიც არ იქნება ევროპული ვექტორზე ორიენტირებული. არ დაუჭერ ისეთ საზოგადოებას, სადაც ადამიანები არჩევნებს მოიგებენ და ეს მათი საკუთრებად გადაიქცევა. არ დაუჭერ ისეთ კოალიციას მხარს, სადაც არ იქნება ბჭობა და ურთიერთაზრის გაზიარება. ბატონო, მთელი სული და გულით მინდა ვნახო საქართველო გარე ეკონომიკით რა მაქვს ხედველობაში, რომ აი ესპანეთში ვცხოვრობდი თქო და მინდა ისე ესპანეთი მოვიყვანო მაგალითად. Мы ხარია იმ ქვეყანაში ოჩავდივარ. მთელი ეკონომიკა გარეთ არის გამოსული. აი ტროტუარები გადაფენილია ხალხით. მთელი ყველა ერთი მოქალაქის გამოსვლა დღესასწაულივით აქვთ გადაქცეული. დასხდებიან, ყავასვავენ, ყველა მათ გამოსვლას გარეთ ქუჩაში. მისი პეცი და მისი შნო აქვს. ესეთი მინდა საქართველოს დავინახოთ. პროტუარები ესეთი იყო კიდეც. იყო თბილისის ხო? ეს საბჭოთა აი ზუსტად. იცი რა რამახი იყო. რადგან თქვენ ეს ახსენეთ, ეხლა ლაღიძის წყლებს რომ ჩაუვლი, რომ ლაღიძის წყლები დაკეტილია, ეს მგონია რომ საქართველოა დაკეტილი. ეს ლაღიძის წყლები იყო ის ტროტუარი. ეს ლაღიძის წყლები იყო ის ესპანეთი, რაზედაც მე ვსაუბრობ. რაზედაც თქვენ ეხლა საბჭოთა ბავშვობა გაგვახსენე. სამტრედეიდან სპეციალურად ჩამოდიოდით. ან უფროსები წამოგვიყვანდნენ, ან პინჭები რო წამოვიზარდეთ 15-16 წლით, რა გახდებოდით, რო ლაღიძის წლები დაგველია და დაბრუნებულიყავით უკან. აი ეს ღია ეკონომიკა. ეს ღია ეკონომიკა. სახეზეს დაგეყვა ბავშვობა რო გაგახსენეთ. და ამაზე ვარ ჩვენ ორიენტირებული და ორიენტირებულები კი არა ვართ. ვიცით როგორ გავაკეთოთ და გვესმის არსი ამის. აი თქვენ იყავით ერთ-ერთი ინიციატორი, მათ შორის ისრაელიდან, თუ სწორად მახსოვს, დაახლოებით 50 ყველაზე მსხვილი ბიზნესმენთა ჯგუფის საქართველოში ჩამოყვანის. ისრაელთან თქვენი ურთიერთობებიც კიდე ცალკე ხაზი და თემაა და სპეციფიური დატვირთვის მატარებელია. ისრაელი ხარ რთულ მდგომარეობაში არის, ძალიან რთულ პერიოდს გადის, ომის მდგომარეობაშია, მაგრამ ისრაელს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება პატარა ქვეყნის და არაკეთილის მოყვარე რბილად რო თქვათ მტრულ გარემოში, სამცხარო საქართველოს ამხრივ შეიძლება ისეთ მძიმე სიტუაციაში არა, მაგრამ მაინც იმყოფება, რომ აი ამ ტრულ გარემოში ერთ-ერთ წამყვან ეკონომიკად იქცა და რეგიონში წამყვან ეკონომიკად იქცა. რა გამოცდილება შეიძლება გაითვალისწინოს და თქვენი ცოდნა ან ისრაელის ბიზნესისა და ეკონომიკის რესურსები როგორ შეიძლება საქართველოსთან რაიმე ფორმით საერთო ინტერესში და თანხოდრაში მოვიდეს? არის ეს ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელიც თქვენ შეიძლება შემოიტანოთ კიდეც ქართული ეკონომიკის? ეს ძირითადი მიმართულება არ იქნება, მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება იქნება, მაგრამ კარგია რომ ამ თემას შეეხეთ. აი ჩემი გაყრა ქართულ ოცნებასთან ზუსტად ისრაელის თემას ეხება. მე როდესაც კობახიძეს პარლამენტის თავმჯდომარე იყო, ვთხოვე რომ
ყველა ქვეყნებთან ჩვენ გვაქვს საპარლამენტო მეგობრობის გუფები, რომლებსაც ხელმძღვანელობენ ისევ დეპუტატები. Да, родесац, мы в тхове, батон кобахи здесь ровно, кавим цесеби, амуч гопис, упросад, радганат цвитон Исраэлеви, эдзеб, ден дасахрнов залаз, ровен танац. Ойла представи давани, вот ту Саломе Зурабишвили, Сапрангетис, Меговрович гопис, иси, хемзван, или Сапрангетис давады, вот Сапрангетис паспорт, прангули энис цонит, мы, ай, Канунзомиере ва итхов даром, пирдабир давен нишнет. Ик тумца, даса нишни царапери, ара имитам ром, сазгадоебрив датвертва ихо амис. Арц хелпазе кондам нишне лоба митуметес, да арц экономикори... Арис сапарламенто джгупеви, арис апробиребули ромелис. Радква он да уртиертовебс, агрмавебс, кверхнепшорис. Родесац ме еврицев саобров, როგორც მშობლიურ ენაზე, როდესაც მე ისრაელის მოქალაქე ვარ, გეკითხებით, რატო არ გადადეს ეს ნაბიჯი? ეს უკვე დეკემბერში დაიწყო ჩემი გაყრა 2016 წლიდან და შემდეგ მე რო უყურებდი, თუ რა გადაწყვეტილებებს იღებდნენ და როგორ იღებდნენ და ყველა რეფორმაზე, ყველა თუნდაც იმის რეფორმაზე, რომ ქუმ ბატონო კონსიშულმა ჩაატარა და კვირიკაშვილმა ბიზნეს რომ მოგების გადასახადი ჩაუტოვა და ესტონეთის მოდელი მოხავდათ, იმაზე ჩემი განსხვავებული აზრი მქონდათ. საპენსიო რეფორმებზეც განსხვავებული აზრი მქონდა. საერთოდ აბსოლუტურად მე ქართულ ოცნებაში ვერ მოვდიოდი თამხედრაში და ბიზნეს და პოლიტიკას, როგორც ბიზნეს თავისუფალი გარემო ჭირდება, ისე ჭირდება მე თავისუფალი გარემო. თუ თავისუფლება და სტატუსი და ხელი ხელმძღვანელობა არ შემიწყო, მაშინ მე ვიქნებოდი პრემიერ-მინისტრი, მე ვიქნებოდი გადამწყვეტი. მე მჭირდებოდა მათი მხარ შედგომა და მათმა ეს მხარ შედგომა არ აღმომიჩინეს. Რა მოძრავებდათ? რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილებები? მე ჩემი ფიქრები და ჩემი ლოგიკური აზრები გამიჩნდა და გამაჩნია, მაგრამ ამაზე ახლა არ გავაღრმავებ. ახლა რა შეიძლება? დაუბრუნდეთ ისრაელს. ისრაელს რომ დაუბრუნდეთ. ისრაელს ამოფთიერთობებს კიდევ უფრო. ისრაელი არის, როგორც მოგეხსენებათ, მსოფლიოში ამერიკის შემდეგ მეორე ქვეყანა, რომელშიც ყველაზე ბევრი სტარტაპებია და ყველაზე დიდი ტვინის მომწოდებელი მსოფლიოში ისრაელი, როგორც მოგეხსენებათ. მე ამ თემებზე ბევრი მისაუბრეა განათლების რეფორმებშიც, რომ ჩვენ უნდა დავნერგოთ სწავლება, კომპიუტერის სწავლება, ან როგორც ანბანს სწავლობთ, ABGD, ესეთი ბაზისი პირველი კლასიდან მეხუთე კლასამდე კვირაში ერთი გაკვეთილი საგანმანათლებლო საშუალო სკოლებში უნდა დაინერგოს. ეს ძალიან სიღრმისეული ის არის, თუ როგორ განვითარდეთ ჩვენ, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ ისრაელმა დაგვეხმაროს, ეს კიდევ სხვა კატეგორიის ურთიერთობებია, რომ ისრაელმა რომ დაგვეხმაროს ისრაელის ბიზნესმენებს და ყველა ბიზნესს, რა სჭირდებათ? ჭირდებათ მშვიდი გარემო და ხელისუფლება, სადაც ის სამართალს იპოვის. რადგანაც ეს სამართალი და ხელისუფლება თავისუფალი არ არის, ისრაელის ბიზნესმენებს ჭირდებათ გარანტიები. გარანტიები, რომ მიიღოს და ისრაელის ბიზნესი ჩამოვიდეს, მათი ბიზნესი უნდა დაასხეოს საერთაშორისო კამპანიებმა, თუ არა სახელმწიფომ უნდა მიცეს რაღაც გარანტიები, რომ დაასხეოს. საქართველო გარანტიების გამცემი არ არის და მას ნდობა არ აქვს. ამისათვის ისრაელის სახელმწიფოსთან არის ურთიერთობები და უმაღლეს დონეზე თხოვნა, რომ ისრაელის ბიზნესი თვითონ ისრაელმა დაასხეოს. Თუ კი ისრაელის სახელმწიფო მის ბიზნესვენებს საქართველოში ისრაელს დაუშვათ პირობითად მინიმუმი დაიწყოთ 50 მილიონის ოდენობით ინვესტიცია შემოვა და ეს აპროვირებული იქნება 100 მილიონის და ისრაელის სახელმწიფოსთვის ამის დაზღვევა აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს, ამას მხოლოდ ურთიერთობები უნდა და დამოკიდებულებები უნდა, რომელიც არც სურვილი აქვს და არც მიდგომა აქვს და არც ენაიციან და კერძოდ ისრაელზე კი არა, საერთოდ ბიზნესზე. ეს არის კლანური რაღაც მართველობა, რომელიც ქვეყანაში არაფერი არ არის განვითარებული, ყველაფერი მონოპოლიურია ქვეყანაში. ყველაფერი აბსოლუტურად, მითხარით აბა რა არის განვითარებული, რომელი ბიზნესი მუშაობს? არც მიდგომა აქვს, არც ოდნა აქვს, არც სურვილი აქვს. პეტროლების და ბოტების ქართულ ოცნებაში არის დანერგილი, შევინარჩუნოთ ის, რაც არის. განვითარებაზე აღარ აქვს, აღარ არიან ორიენტირებული. ეს არ დავკარგოთ, რაც არის და ამასია მთელი ქართული ოცნება.